საპარლამენტო უმცირესობის წევრი კახა ბუცხრიკიძემ მთავარ პროკურატურაში დაკითხვაზე იმყოფება, როგორც ბუცხრიკიძემ განაცხადა, მას უწყება სახლში გუშინ მივიდა, სადაც ეწერა, რომ მის მოწმის სტატუსით იყო დაკითხვაზე დაბარებული. საქმე ეხება 2006 წელს საშელახსრულების დეპარტამენტში მისი თავმჯდომარის მოადგილედ მუშაობის პერიოდს. ბუცხრიკიძე საგამოძიებო უწყებაში ადვოკატთან ერთად მივიდა. მისი უფლებადამცველის პალხაზველი ჯანაშვილის განცხადებით, ბუცხრიკიძე დაკითხვაზე მას შემდეგ დაიბარეს, რაც მან სასამართლო პროცესზე ჩვენება მისცა. გუშინ მომივიდა უწყება სახლში, თერჯულაში. რამოდენიმე დღის უკან მე მივეცი ჩვენება საქართველოს სასამართლოში მაჩუახალაიეს საქმესთან დაკავშირებით, რომელიც ეხებოდა ციხის ეპიზოდს. ეთქობა პროკურატურას არ მოეწონა ჩემი ჩვენება და გუშინ მომივიდა უწყება და დამატებით აქვს ჩემთან დაკავშირებით კითხვები. პროკურატურას ხელისუფლება არ მოსწონს. ხელისუფლებას არ მოსწონს სიმართლეს, არ მოსწონს ის ფაქტები, რომელიც რეალურად იყო იმ დროს და არავითარ დანაშაულს ადგილი არ ქონდა და გარკვეულწილად არის მცდელობა, რომ ახალი ტიპის ინფორმაცია მიიღონ, ახალი ტიპის ასე ვთქვათ დამატებითი მასალები მიიღონ. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, თავარი გზავნილა პროკურატურას, ხელისუფლებას, ბიძინა-ვენიშვილს, როგორც ქვეყანაში, ასევე ამ საქმეშიც არ მოსწონს რეალური სიმართლე, არ მოსწონს რეალური ფაქტები, როგორც იყო. მოწმის სტატუსით არის დაბარებული ბატონი კახა, როგორც მას განუმარტეს, არაუხსნია დეტალურად ეს კიდე ცალკე დარღვევაა, უთხრეს რომ მოწმის სახით იბარებდნენ ნათურღის სპეცოპერაციასთან დაკავშირებით, მაგრამ იმ სპეცოპერაციაზე მას არანაირი შეხება და შემხევლობა არ აქვს.